ხება უსაფრთხოებას როგორც წესი განსაკუთრებულად არის განსაკუთრებული პრობლემა და ჩვენ რუსეთთან გვაქვს ნამდვილად განსაკუთრებული პრობლემები აუცილებლად მონაწილე ქვეყანაც იღებს უსაფრთხოების ზონებში მონაწილეობას რამდენასაც ხდები ხელისუფლებას არ აქვს ამხრივ გაკეთებული გადადგმული არანაირი ნაბიჯი თქმა უნდა მასპინძელი მხარე იღებს თელ პასუხისმგებლობას თავისივე საკუთარ ტერიტორიაზე უსაფრთხოების თვალსაზრისით ზომების გასატარებლად. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის რუსეთის ფედერაცია და მინდა უსურვო თვითონ რუსეთის ფედერაციას, რომ არ მოხდეს ისეთი რაღაცები, რაც თუნდაც ხო ვოლგოგრადში მოხდა. ტერორიზმს არ აქვს საზღვრები, ტერორისტს არ აქვს ქვეყანა. ჩვენ ტერორისტთან დაკავშირებით რუსეთ შევთავაზეთ კიდევაც თანამშრომლობა და ვფიქრობ ეს სფეროა, რომ სწორად შეგიძლია ითანამშრომლო. მაგრამ ჩვენ ვაის ვერსა არ უნდა ვღებულობდეთ ისეთ არაადეკვატურ ნაბიჯებს, როგორიც არის იგივე 11 კილომეტრიანი ზოლის გადმოწევა და ბორდერიზაცია და ასე შემდეგ.